გამარჯობა გენეწოლი. ესე იგი დღეს ვაკეთებ წიგნის სანიშნს, რომელსაც ასე მარტივად გამოვჭრი ქაღალდისგან. მე შევარჩიე შავი ქაღალდი საშუალო სისქის და მოვჭრი სიგანეში დაახლოებით 5 სანტიმეტრს, ხოლო სიგრძეში 18 სანტიმეტრს. თქვენ ცხადია, შეგიძლიათ იმ ზომის გააკეთოთ, რა ზომისაც გაგიხარდებათ. აქვე მოვნიშნავ წერტილს, სადაც უნდა გავხვრიტოთ ქაღალდი და გავაძვრინოთ წაფი. ასნაირად შეგიძლიათ გააფორმოთ სანიშნი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მთავარი იქნება კალიგრაფია. გაგიკვირდათ ხო? მეც. საწერად აქ ვიყენებ თხევად ვერცხლისფერ აკრილს, რომელიც არის წყალგამძლე და ძალიან ლამაზად ბრწყინავს სინათლეზე, თუმცა კამერაში კარგად არ ჩანს. და რაც შეეხება მზეს, ვხატავ ბრინჯაოს ფერი თხევადი აკრილით. რაც შეეხება დეკორს სანიშნის ქვედა ნაწილისთვის, ვიყენებ ისევ აკრილის საღებავს, რომელიც არის ტექსტილზე სამუშაო, მაგრამ ქაღალდზეც კარგად მუშაობს. ვუბრუნდები მონიშნულ ადგილს გასახვრეტად, სამწუხაროდ ქაღალდის სახვრეტი არ მაქვს, ამიტომ მაგრატლით ვცდილობ. ფოჩისთვის დამჭირდება გაკეცილი ქაღალდი, რომელსაც ჩემს იუთუბერ გოჭს მოვაჭრი. თვითონ ფოჩის დასამზადებლად მე ვიყენებ ასეთ ძაფებს. ეს ოდესღაც ჭაღს ეკეთა, თუმცა შეგიძლიათ ნებისმიერი ცოტა მსხვილი ძაფი გამოიყენოთ. და რადგან ჩემი ძაფი 100% სინთეტიკაა, დასაგრძელებლად 100-ით შევაწებებ. შემდეგ გადაკეცილ ფურცელზე დავახვევ ამ ძაფს და შუაში გავაძვრენ სხვა ძაფს, რომელიც სანიშნის ყუნწი იქნება.
სამაგრს იმიტომ ვიყენებ, რომ არ გაიშალოს და განასკვაში ხელი არ შემეშალოს. არ მკითხოთ ეს ჯართი საიდან მოქვს. მოკლედ, ეს ბიჟუტერია ყველა წუნიანი იყო და შევესწარი, რომ ერთ-ერთი მაღაზიის თანამშრომლები ყრიდნენ ამ სამკაულებს და პრაქტიკულად ნაგვიდან ამოქექილი ნივთებია. აქ ვიფიქრე რომ დავამთავრე, მაგრამ რაღაც უნდა დავამატო. ეს არის პევიას წება, რომელიც ძალიან მალე შრება და როგორც კი შრება, მაშინვე გამჭვირვალე ხდება. Dame último. Uy. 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 ¿Cómo mata?